საღამომშვიდობით, მოგესალმებით ყველას. კიდევ ერთხელ უსმენთ ჭეშმარიტად ქართულ ტალღას, რადიო არ დაიდარდოს და ეთერში ანუ დღეს არის პარასკევი, ყველას კიდევ ერთხელ მოგელოცავთ ძველით ახალ წელს. დღეს არის, ესე იგი, ნამდვილი ახალი წელი და ეთერში რადიო დუეტი თაკო მელიქიშვილთან ერთად და მსურს წარმოგიდგინოთ ჩვენი გადაცემის სტუმრები. ეს გახლავთ ძალიან საინტერესო სახელი აქვს ამ ჯგუფს, დიახ, ჩვენ მოგვეწონა მათი ერთ-ერთი გამოსვლა, ამასაც დავამატებ ერთ-ერთ არხზე. მოვისმინეთ მისი სიმღერა, დავინტერესდით და მოვიპატიჟეთ ჩვენს ჩემს გადაცემაში რადიო დუეტი თაკოსთან ერთად ჯგუფი ჟოლო. ხომასია ჟოლო, მოგესალმებით. როგორ ახართ? ესე იგი, აქვე წევრებიც მინდა გაგაცნოთ: საბა, ღურწკაია და გოგიტა. ღურწკაია და გოგიტა ჩიქოვანი. ხო, მადლობა ჩვენთან მომბრძანებისთვის და ჯერ მოგილოცავთ ძველით ახალ წელს, ბრავოს და ესწარით. ჩვენს გილოცავთ, მაყურებელსაც მივილოცავთ. მაყურებელს მსმენელს, ვინც გვიყურებს, იმიტომ რომ ფეისბუქის საშუალებით გვიყურებენ, რადიო მიმღების საშუალებით გვისმენენ, არა მარტო საქართველოში, არამედ ყველგან იქ, სადაც ინტერნეტია. და მადლობა, ესე იგი, ჯგუფ ჟოლოს. და დავიწყოთ ყველაფერი ახლა თავიდან, მაინტერეს, რატო ჯგუფი ჟოლო, რამდენი წევრისგან შედგება თქვენი ჯგუფი, რა ჟანრში მუშაობთ? Ну, ჯერ მოდით სახელწოდებას გავაკეთოთ აქცენტი. კი ბატონო, მოდი ჯერ ისე მახიანად მოგილოცავთ ჩვენს მრავალს და ისწარით ბევრი წარმატება და კარგი სიმღერები თქვენს და ჩვენს. მე რაც შეეხება ჩვენს ამბავს, ყველაფერი დაიწყო საკმაოდ დიდი ხნის წინ, დაახლოებით 2018 წელს. მაშინ მე და საბა ჯერ კიდე არ ვიცნობდით ერთმანეთს, ეგ კი არა, ძალიან ცოტა ხანია რაც შევხვდით ჩვენ ერთმანეთს, მაგრამ დანარჩენი ჯგუფის წევრები, რომლებიც ახლა ჩვენთან ერთად სამწუხაროდ არ არიან, მოკითხვა ვიჭებს საქედან. მოვიკითხოთ. ანუ რამდენი წევრისგან შედგება ახლა ამ ეტაპზე? ხუთი ვართ, კი. ხუთი ვართ ჯამში და მე და დანარჩენები შევხვდით რაღაც კორპორატიულ საღამოზე, გადავიკვეთეთ, ასე რომ ვთქვათ. ერთად დავუკარეთ იქ. მე ძალიან მოგვეწონა ეს საქმე. და დავიწყეთ ერთად, ასე ვთქვათ, მზადება რაღაც ახლისთვის. ძალიან დიდი დრო დაგვჭირდა, უკვე 2022 წელია და აი 2021-ის ბოლოს ჩავწერეთ ჩვენი პირველი სიმღერა. ანუ ფაქტურად 3 წელი დაგჭირდა? კი, დაგვჭირდა. ნუ აქ იყო ბევრი რაღაც ნიუანსი, რომელიც, ნუ ალბათ კოვიდიც, იმიტომ რომ სწორედ ამ პერიოდში დაიწყო. ძალიან ისეთ მნიშვნელოვან დროს, როცა უკვე აი ძირითადი ნაბიჯები უნდა გადაგვედგა და იმ თქვა გამბავი, მაგრამ გაგვაჩერა საკმაოდ დიდი ხნით, მაგრამ რაღაცნაირად მოახერხეთ და წამოვიწყეთ თავიდან. აი უკვე მე ხელახლა წამოწყებულ საქმეში შემოგვემატა საბა. სულ რაღაც 4 თვე არის დაახლოებით, რაც ბენდს შეუერთდი და საკმაოდ საინტერესოდ და წარმატებულად დავიწყეთ ერთად მუშაობა და მოღვაწეობა, ვფიქრობ, იმიტომ რომ რატო ჟოლო? და პირველი, მოდი ასე ვთქვა, ვინ აკურცხაი თქვენი ჯგუფი, ვინ მოისმინა რეგდაი პირველი თქვენი, ასე ვთქვა, ნამუშევარი, ვინ შეაფასა და აი რა, ან ვინ მოგცა სტიმული იმისა, რომ ჯგუფი უნდა იყოს? ერთ-ერთ გადაცემაში აღვნიშნე მე, რომ მე ხა ჟოლო ერქვა რა ბენდს, რა თქმა უნდა, სანამ მე შეუერთდებოდი. Да, ну, რა ვიცი. Არა, არა, ჟოლოს, ანუ რამე კონკრეტული დატურთვა არა აქვს. დატურთვა არა აქვს, უბრალოდ მართლა ესე მოუყევით, ძალიან მარტივართ ერთ-ერთ გადაცემაში, რომ როგორ დაერქვა და ესე აუტეკით და დავარქვი ჯოლო და ნუ ეს იყო, მეტი არაფერი, უბრალოდ ჯოლო. და მე ძალიან მოგვეწონა, რაღაცნაირად დასამახსოვრებელი გამოდგა. თან განსხვავებულიც არის, ხო, ისეთი ორიგინალური. რა დავარქვათ, რა დავარქვათ ბენს და მოდი ჯოლო დავარქვათ და დავარქვა ერქვა ჟოლო. ხო და ну, რაღაცნაირად ისე აი იტაცა ხალხმა, რომ აი უი რა кай სახელია, უი რა кай სახელია, აღარც გიფიქრია მე რაღაც სხვა ვარიანტზე. და პირველი მსმენელი კურთხევა, ასე ვთქვათ, ანუ შემფასებელი მეგობრებისგან, ან მეგობრები მხოლოდ, და უი რა кай რატო არ ცდით, რომ რაღაცა რო ისე ეს ის ვარიანტია, ნიჭიერში ხო არ გახვიდეთ? ვიცი ახო. რატო ხართ, კაცო, რატო ხართ ჩუმად? მიდით რაღაცა გააკეთეთ და რეპერტუარზე და ანუ ვინ ზრუნავს თვითონ ჯგუფის წევრები, ხო? ჩვენ თვითონ, კი, ყველა. ეხა დღეს რის პრემიერასაც ვაპირებთ, ამის გარდა გვაქვს კიდევ მზად ორი სრულად, ერთ-ერთს დღესაც შეგისრულებთ, მესამეს.
და მაგის გარდა კიდე მუშაობის პროცესში არის კიდე რამდენიმე სიმღერა, აბსოლუტურად ყველა არის ჩვენი. ჯგუფის მუშაობის შედეგი. უბრალოდ. ანუ ერთობლივად ხო, მუსიკა, ტექსტი, არანჟი. Ну, რაღაცნაირად ისე ხდება, რომ ვთქვათ, მე თუ რაღაც მუსიკას მოვიტან, შეიძლება ტექსტი სხვა მოიტანოს ან პირიქით. მაგრამ ნუ ძირითადად ჩვენ მუშაობს არანჟირებას. ანუ ვერსიამდე ერთად მიდი ხარ? ხო, საბოლოო სარეპეტიციოში იქნება ყველა სიმღერა რეალურად და მუშავდება. სარეპეტიციოში ხო, ანუ ეგცოდა ისეთ პრობლემა გვაქვს, არ გვაქვს სარეპეტიციო სივრცე და სულ გვიწევს სადღაც ქირაობა, დღეს ადგილი არ მაქვს, ხვალ მაქვს და უხვალ ექვსე და ხვალ ფიზე. ცოტა გაუსაძლისი პირობები არის, მაგრამ თუ მოინდომ. გაუსაძლისი პრინციპში არ არის, მაგრამ ნუ პრინციპში თუ მოინდომებ და შეიძლება ყოველი საქმე არის, ალბათ ხო, უნდა გიღერდეს კიდეც ეს ყველაფერი და ალბათ ხალხის სიყვარული მერე უკვე გაძლევს სტიმულს იმისა, რომ ეს ყველაფერი გააკეთო და დღეს ცოცხალი შესრულება გვექნება, სანამ ახალ სიმღერას დავაპრემიერებდეთ და რას შეგვისრულებთ? ეს სიმღერა არის ასევე ჩვენ რეპერტუარიდან, როგორც აღნიშნე, სულ ახლა 3 დღის წინ. მართლა? დავასრულეთ. ყველაზე ახალია. თუმცა შეიძლება კიდე დავამატოთ რაღაცები, მაგრამ რახან. ანუ ახალია, ცხელია და რაღაცა ექსკლუზივი სახით გავაჟღერებთ. ექსკლუზივების გარდა არც არავის მოუსმენია ჯერ და ნუ არ ვიცი, ნუ მოვისმენთ. ანუ კრიტიკულათაც თუ შეგვაფასებენ, იმიტომ რომ შეიძლება რაღაცები შევცვალოთ ამას. კარგი და რა ქვია სიმღერას და მუსიკა ტექსტი შეგვიწოდოთ. ახლა ცხელია, ბოლოს რომ მოვრჩებით ჩვენ სიმღერას, მე ერთად სახელი. კარგი. და მუსიკა ვისაკუთრებს? ანუ ერთობლივი არის ეს მუსიკა ტექსტი. ტექსტიც და მუსიკაც ჩემია, ხო? ჩვენია, ეს კარგი იყო. ჩვენია. პრავლობი ესე იგი. ახლა დავაპრემიერებ სიმღერა ჟოლოები. ახლა და ახლა ახალ სიმღერაზე ვისაუბროთ და სამომავლო გეგმებზეც. იგივე თქვენ აი საუბარში ახსენეთ ახლა რაღაც პროექტი ნიჭიერი. ანუ ზოგადად მუსიკალურ პროექტებში ხომ არაპირებთ, რომ მონაწილეობა მიიღოთ სამომავლოდ? არა, ნუ ესე გადაჭრით არა, ალბათ, იმიტომ რომ რაღაცნაირად ჩვენი საქმის კეთება გვირჩევია რა, ასე რომ ვთქვათ, რაღაცნაირად მივყვებით და თითქოს ინტერესით წამოვიდა საზოგადოებისგან და ვფიქრობ, რომ ისე ჩვენ ამბავს მივყვეთ, უკეთესია. ანუ ყავთ უკვე თქვენი გულშემატკივრები, ვისაც მოსწონს აი სიმღერები, რომელიც გაქვთ. საკმაოდ ბევრი ადამიანი გამოჩნდა შემატკივარი, მათ შორის თქვენს. კი, ძალიან საინტერესო, კი ბატონო, საინტერესო რუბრიკაა ჩვენს გადაცემაში, ანუ ჩემს გადაცემაში ეს რადიო დუეტი თაკოსთან ერთად, ანუ არის რუბრიკა გახდი ვარსკვლავი. ზოგადად ეს რუბრიკა ეხმარება არა მარტო დამწყებ შემსრულებლებს, ანუ ზოგადად ნიჭიერ ადამიანებს, ვისაც აქვთ საკუთარი და უნდათ რომ აი საზოგადოებას მიაწვდინონ ხმა და აჩვენონ თავისი ნიჭიერება და ის რაღაცა ახალი, რასაც ქმნიან, რასაც ასრულებენ. და ძალიან კარგია, კი, ჩვენც ესე აღმოგაჩინეთ, ასე ვთქვათ, და ბევრი წარმატებები თქვენ და ერთი კონკრეტული სარეპეტიციო, ხო? აღნიშნეთ ახლა, რომ არ არის ეს სპონსორი იქნება. სპონსორამდე ერთი კონკრეტული სარეპეტიციოც დაგვაქვს. ხა, ნუ საქართველოში ზოგადად საკუთარი სახსრებით ახერხებს ყველა ძირითადად, ძალიან რთულია. იგივე პროდიუსერი ალბათ ამ ეტაპზე ჯერჯერობით არ ყავს, ხო? თქვენი თავის პროდიუსერიც. არის თუ არა რაიმე რაღაც ლოკაცია, სადაც შეიძლება ჯგუფ ჟოლოს მოსმენა კონკრეტული ადგილი? ჯერჯერობით ხოლმე სარეპეტიციოში. მოკლედ, ესეთი ამბავია. დან ისე დრო შევხვდით ჩვენ ერთმანეთს, რომ ძალიან საწყისი ეტაპი გვაქვს, შეიძლება ითქვას, ძალიან საწყისი ეტაპი. მიუხედავად იმისა, რომ რაღაც სიმღერები გვაქვს მზადყოფნაში, ჯერ არ ვარ ისე. სულ საერთო ჯამში რამდენი სიმღერა არის აი ამ სამ წელში, ასე ვთქვათ? 4 სიმღერა არის. შეიძლება ითქვას მზად. კიდევ 2 არის თითქმის მზადყოფნაში და დასამუშავებლად არის კიდევ რამდენიმე 3. ამიან 4. არ ვიცი, ძალიან ისეთ მომაღალი განცხადება არის შეიძლება ახლა შექმნილი ბენდისგან, მაგრამ ნუ ესეა. დანარჩენი მაგ შეფასება მე მსმენელებს. კარგი, და რა შეიძლება სიმღერა ჟოლოები? ანუ ეს სიმღერა უკვე დღეს დაპრემიერდება ჩვენს ეთერში და
ყოველდღურად გაჟღერდება, მსმენელსაც ექნება საშუალება, ვისაც მოეწონება, ვინც შეიყვარებს რომ მოითხოვოს. Და როგორი ისტორია აქვს მაშინ ამ სიმღერას? Ну, ჯგუფზე და სახელწოდებაზე ყველაფერი გასაგებია, თქვენ საომალო გეგმებზე, აი ამ სამ წელზე, ზოგადად სამი წლის არის, ხო, როგორც მივხვდი ჯგუფი, ანუ მეოთხე წელში, ასე ვთქვათ. Და ჟოლოებს რაც შეეხება, აი ამ სიმღერას, როდის დაიწერა, როდის შეიქმნა და ალბათ ისევ ჯგუფიდან გამომდინარე, რიგით პირველი სიმღერაც, ხო, რაღაცა ისეთია, ხო, თემატურია თქვენ. ეს მუსიკა, რო ვთქვა სიმართლე, დაიწერა საკმაოდ დაახლოებით წელიწად ნახევრის წინ. რაღაც კონკურსისთვის, ერთ-ერთი ორგანიზაციის ჰიმნისთვის იყო კონკურსი გამოცხადებული და გადაწყვიტა მონაწილეობა მიმეღო და მაგისთვის გავაკეთე ეგ მუსიკა და მე იმ ორგანიზაციაზე ტექსტი საერთოდ ვერაფერი ვერ მოვიფიქრე, რა შეიძლება და მე მღერა და დამრჩა მხოლოდ მუსიკა. ანუ აღარ გადაეცი ეს მუსიკა. არა, ვერ გავაკეთე ვერაფერი და მუსიკა მქონდა. და მე როცა უკვე შეუძელი რო ბიჭებისთვის მეჩვენებინა, თან სახელმაც მოგცა რაღაცნაირად ბიძგი რო რაღაც ეგეთი მხიარული შექმნილიყო და გამოვიდა ჟოლოები. ჟოლოები. რავიც, მე მგონი ცუდი არ გამოვიდა. სადაც მივდივართ, მოკლედ სავიზიტო ბარათისავით არის ეს ჟოლოები. და ალბათ ყოველთვის ასე იქნება კიდე. სადაც ეგრე არ იყო ჩაფიქრებული. კიდე მანამდე ერთი სიმღერა გვაქვს გაკეთებული, რომელიც ჯერ კიდე არ არის ცნობილი. მაგრამ ჟოლოებმა მოასწრო რაღაცნაირად გამოსვლა და მე მგონი უკეთესად გამოვიდა, იმიტომ რომ რაღაცნაირად ნიშა გახდა ჩვენი, ანუ ჯგუფი ჟოლოს პირველი სიმღერა გახდა ჟოლოები და რაღაცნაირად უკეთესად გამოვიდა მგონი. კარგი, დიდი მადლობა ჩვენთან მომზადებისთვის. მე წარმატებას ვუსურებ თქვენს ჯგუფს. კიდევ ერთხელ მოგილოცავთ ძველი ახალ წელს. დიდი მადლობა. და ბევრი წარმატებები, ბევრი საინტერესო პროექტი. დიდი მადლობა ასევე თქვენ. წარმატებები გადაცემას. და რომ სტუდიაში ჩაიწერა ეგარ დაგვაიწყდეს საქმე აღნიშნოთ ზე სტუდიოში ზაზა გოჩიტაშვილი. მოვიკითხოთ ჩვენი ზაზა გოჩიტაშვილი. მოკითხვა ზაზას დიდი სიყვარული. და ესე იგი მუსიკა ტექსტი საერთოა ჯგუფის წევრებს ეკუთვნის. პრინციპში მუსიკა ეკუთვნის გოგიტას. გოგიტას და მუსიკა ჩემი. ჩიქოვანს, ხო, იმიტომ რომ აი ტერან შემეშალა ის რაც შევასრულეთ იქ ტექსტი ნატელი საბასია და ნატელი არის ჩემი. მუსიკა ჩემი. ხო. და ამ შემთხვევაში ჟოლოებს რაც შეეხება, გეკუთვნის ესე იგი შენ. გოგიტა ჩიქოვანს. დიდი მადლობა და წარმატებები კიდევ ერთხელ. ჩვენი გადაცემა რადიო დუეტი თაკოსთან ერთად სწორედ ამ სიმღერით დასრულდება, თუმცა ჩვენი ურთიერთობა საღამო 10 საათამდე გრძელდება. ჯგუფი ჟოლო და ჟოლოები. მოისმინეთ, შეაფასეთ და შეიყვარეთ და ნუ რაც თავარია, არ დაიდარდო.